Daubrunde tisev pirdapir etershi, ჩვენ გადაცემის დასკვნით ნაწილში ვისაუბრებთ თენგიზ ამირეჯიბის სახელობის მეცხრე საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალზე, რომელიც იწყება თბილისიდან 23-ში, ძალიან საინტერესო პროგრამაა და ამ დეტალებზე აუცილებლად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა ჩვენ საუბარს მოამწიფებს ლირიული ინტერმეცო, არჩეულებრივი შესრულებით გიგი პიანომენი ჩვენთან ერთად არის, რაც ნიშნავს იმას, რომ წინ დიდი სიამოვნება გველოდება. Se გამოგზავნა საუბარ სამყაროში გიგი პიანომენმა, რომელსაც თხოვდა პიანო იყო ბოლოს და თამარ ლიჩელი, არაჩვეულებრივი მუსიკოსი და ამ არაჩვეულებრივი ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი, რომელიც ბატონ გიზი ამირეჯიბის, თენგიზ ამირეჯიბის სახელს ატარებს და რომელსაც ესე ამდენი წელია რუდუნებით უფრთხილდები. Რა იქნება წელს გამორჩეული და განსაკუთრებული? Ჩემთვის აი ამ ორმა წელმა, ბოლო ორმა წელმა განსაკუთრებული დატვირთვა მიიღო ხა ყველასთვის, ჩვენთვის რა თქმა უნდა, და ძალიან ჩემთვის ძვირფასი და მნიშვნელოვანია, რომ აი ბევრი სირთულის მიუხედავად შარშანას ჩატარდა და ძალიან კარგად ჩატარდა, რა თქმა უნდა, დამსწრეების გარეშე ყველაფერი ონლაინ სტრიმის საშუალებით და წელს უკვე საბედნიეროდ გახსნილი, მაგრამ თავისთავად რეგულაციების დაცვით. Ძალიან კარგი პროგრამა, არაჩვეულებრივი შემსრულებლები, კონკურსი ბორჯომში, ვეცდები რომ მოკლედ მოვასწრო ყველაფრის ჩამოყალიბება. პირველ რიგში არ შემიძლია მადლობა არ გადავხატო საქართველოს კულტურის სამინისტროს, თბილისის მერიას, ბორჯომის მუნიციპალიტეტს ჩვენი მხარდაჭერისათვის.
და ვინც დაინტერესებულია შევახსენო რომ 28 ოქტომბერს ჩატარდება თბილისის კონსერვატორიაში კონცერტები, შემდეგ გადაინაცვლებს ფესტივალი ბორჯომში და გაგრძელდება Crown Plaza-ში და ვინც შეზღუდული აი რეგულაციების გამო ვერ მოახერხებს დასწრება ყველა კონცერტის ნახვა შესაძლებელი იქნება კონსერვატორიის ფესტივალისა და Crown Plaza-ს გვერდის ლაივსტრიმის საშუალებით. Შემსრულებლებს რაც შეეხება ჩაიკოვსკის კონკურსის ლაურეატი ალექსანდრე გინძინი კიდევ ერთხელ არის ჩამოსული, ქართულ მსმენელს ძალიან შეუყვარდა და მთელი მსოფლიო კარგად იცნობს და ძალიან მიხარია, რომ თვითონაც დიდი სიხარულით მოდის ყოველთვის და გახსნაზე სწორედ მასთან ერთად დავუკრავ მე საფორტეპიანო დუეტების კონცერტი გვაქვს ძალიან საინტერესო და ისეთი ულამაზესი პროგრამი ჩუბერტის და რახმანინოვის ნაწარმოებები როიალზე. Არა ჩვენ მართლა მე მგონი ყოველთვის ასე თვითონ პროგრამა ისეთი რომ არ შეიძლება რომ ადამიანს დიახ, შემდეგ 24-ში ასევე ჩემთვის განსაკუთრებული კონცერტი, იმიტომ რომ ეს გახლავთ ბორჯომის ჩვენივე კონკურსის ლაურეატთა, სხვადასხვა წლების ლაურეატთა კონცერტი და ეს ორი პიანისტი, რომელიც ამ კონცერტში მონაწილეობს, ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, სანდრო გეგეჭკორი და ანა ხიცტელმაშოვა და ძალიან მიხარია, რომ ამჯერად ამირეჯიბის სახელობის კონკურსს წარადგენენ. 26 ოქტომბერს, როგორც გითხარით, უკვე ბორჯომში გადავინაცვლებთ და ფესტივალს ბორჯომში გახსნის გიგის კონცერტი, რომელიც მუდმივად არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ფესტივალის მონაწილე და ბატონი გიზის აღზრდილი ასევე, როგორც მე ასევე გიგი. Და კიდე დიდი არმია გიგისაც კი. Da, კი და 29-ში დახურვა იქნება, სადაც დაჯილდოება მონაწილეთა, იმიტომ რომ კონკურსი ტარდება მოგეხსენებათ ბორჯომში, ასევე 4 საკუთრივ კატეგორიაში დახურვა, პრემიების გამოცხადება, დაჯილდოება და დავით თალადაშვილის კონცერტი, ასე რომ მე მგონი ძალიან საინტერესო პროგრამა და თუ შეიძლება აქვე ვახსენებ გარდა იმისა რომ აი კონკურსზე ყოველთვის ძალიან ბევრი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა და ძალიან მიხარია რომ ბევრმა ჩვენმა ლაურეატმა რაღაცნაირად ძალიან დიდი წარმატებით გააგრძელა საერთაშორისო ასპარეზზე მოღვაწეობა მათთვის პრიზები დააწესეს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიამ საქართველოს კომპოზიტორთა კავშირმა ვალერიან შიუკაშვილმა და მზია სიმონიშვილის მეგობრებმა რომელიც ამ არაჩვეულებრივი პიანისტის სახელს აგრძელებენ ასე თქვა და დიდი მადლობა მაეცრო პროგრამას. დიდი მადლობა, წინ დიდი სიამოვნება გველოდება მოკლედ როგორც ხვდებით, ასეთი იყო იმედის დღე დღეს. უღრმესი მადლობა თქვენ და მადლობა თქვენ რომ გვიყურებთ.